გამარჯობა მეგობრებო, არხის გამომწერებო კაი ხალხო. კიდევ ერთი განხილული იარ არის. ეს არის ჰაცა სუბცერ ტაქტიკალი 4 ტრიკერა, ესეთი რაღაცა აწერია. სუპერ ტაკ, აი ხა წერია ჰაცანი, რა ვიცი, თუ ჩანს და ხა წერია 4 ტრიკერ. ტოპი არის ამბარაზე, ამ იარაღის განხილვა მიდევს. რაღაცნაირი ისეთი ტარია, კაი. ეს საკიდებელი. მე პატრონის გაკეთებულია. ვეცდები რომ გავაკეთო ხოლმე ყველა იარაღის რაც მქონია და რასაც პნევმატური იარაღის განხილვას გავაკეთებ, იმისი სროლა. და ერთი იგივე რაღაცაზე გამოვთირო დაახლოებით ისა ქონდეთ წარმოდგენა რასთან აგაქვს სახე. ამ შემთხვევაში ვისვრი. აი ესეთ მსუბუქ ვაზნებს, აი ესეც წვეტი აქ აი შეხედეთ და სამივეს ვესვრი წვეტიან ვაზნას. ანუ ვესვრი წყლის ბოტლს, შუშის ბოტლს, წყლის ბოტლი წყლით არის ავსე და ბანკოს. ტყუიაში გაიჭედება რა საკურველია. მივიდე ცოტა ახლო. ვესვრი დაახლოებით ესე 3 მეტრიდან. ანუ ყიდვის დროსო გაგვიადვილდეთ, წარმოდგენა ქონდეთ, სულ რაც კი მინახია საზოგადოებრივი განხილვები, იდგენ ლაპარაკობდნენ ფენა არ მესმოდა და სუ იმას ველოდებოდი მეთქი მამაძაღლიშვილო მოიტა რამე სესოლე ცოტა მყარს რო გავიკო. რა ხარ რა არის და როგორ მუშაობს თვითონ თოფი ასე რო. მეც რო ეგეთი რაღაცები არ ავხრა პირდაპირ. ჯერ მოდი წყალს ვესროლო და ვნახოთ რას იზავს. ორი ბოთლი დევს გვერდი გვერდ, ანუ უკან. აჰა. გახვრიტა. ლიტრა ნახევარი ბოთლი ორი მხრიდან ვერ გახვრიტა. აი ერთი მხრიდან გახვრიტა და შიგ ჩავარდა. ეს მოდი ახლა ვესოლოთ. იგივე ვაზნა ბანკოს. ცოტა უკან გადი. ბანკოს შეკრას ვესვრი და ნახოთ რას იზამს. ხუდა იაკ 1 2 შიგ ცენტრში აქვს მოხვედრილი 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 22 23 24 25 26 27 28 29 30 31 ანუ 32 ბანკო გახვრიტა წვეტიან მოვაზნა აი მთელი დასტა და ტყუია შიგ ვერ ვიპოვლი ანუ აი აქ რომ მოხვდა მეორე მხარეს გაატაინა ანუ მთლიანად გაიარა მოდი ახლა ვესოლოთ შუშის ბოთლს შუშის ბოზე სოლა ცოტა მეშინია, იმიტომ რომ შეიძლება უკან წამოიღოს ხოლმე. თქვენ ესეთ რამეებს ერიდეთ, რომ ყარზე და პირზე რამეს ესროლოთ და ეს არ გამიმეოროთ. მოდი აბა ნახოთ შუშის ბოზს რას უსავს. ეს ცოტა უკნიდან.
Öyle peri çoruk lan şuşa ayım siz ki yarı. Tikay. Ayak idayım ki nasıl bokta magram. Meti öyle peri yok. An şuşa skeri ludis botlu vergatek. Am yarak zeket mitruari. Ertet ya pitopi eseti oritrisidari dakit da orasilari gidan uykla. Laris gaobi durebiz gamu şeyle basamasi lari gidesan. Kolaz etzuri samas ormuzati. Mokle lulak. Ну ам иарагис ганхилва мидевс. Асе ро შეიძლება тарсе шехвидет нахот деталбот ганхилва. Ара миндода генахат титонес практикулат рашшобо да рогу ракетებს. Ари пикрот ро тква цқалში рахан вер гаиара ек ткъебзе ძალიან დამოკიდებული ეს. Ровесоле ყო субоки და წვეტია ინ ткვე цқалში შეიძლება схонаერა წავით. Мара ყველა варианტი ყველა თუ სკავსინ ჯახუნბე. Банкос ერთიმაზე შეყრაზე შუშის ბოთლზე და წყლის ბოთლზე. ანუ ამას აღარ დავარღვევ, რომ დაახლოებით თქვენს გეცოდინოთ რას ესროთ, როგორ ესროთ და რამდენ მანძილზე. ანუ სულ ესროლი სადღაც ეგრე 4-5 მეტრიდან მეტი არა. იმაზე შოსო გავშინჯო აზი არა, უკვე მე რეკვი დაანჩეს თვითონ ვიხდები თუ ამ ხელაზე ესე გახვრიტა ორზე ორჯერ დიდ მანძილზე უფრო ნაკლები ხვრიტა ექნებოდა ასე შემდეგ. Ro davdge da jer 5-dan, mere 10-dan, mere 20-dan da ase shemde gvesoro tkvens tavs mogabezrdeb da a vitsi ar ikneba mkoni kai. Tu an egre fikrob shegilia eges dazerot. Qela shemtkhovashi tu video mogetsonat. Motsoneba dausvit. Tu ar mogetsonat. Dausvit ai eseti nishani ogond ai vins ar motsonebasa tsert. თხოვნა მექნება თქვენ პატრის ასოცია რა უბრალოდ დაწერეთ რატოსოთ ესეთ რაღაცებს რომ ვიცოდე კაცო იქნებ რაღაცა ისე არ აუკეთებ რაცა ჭირო კარგად ზანდებოდეთ არხი გამოიწერეთ შემდეგ ვიდეომდე